საქართველოს ერთ-ერთი სიმბოლო თბილისის ლაღიძის წყლებია. ვისაც კი რუსთაველის გამზირი ახსოვს, არ შეიძლება ამ ადგილას ლაღიძის წყლების ნოსტალგია არ ქონდეს. Made in for Georgia დღეს ლაღიძის წყლებს ესტუმრა. მიტროფანე ლაღიძე საზოგადო მოღვაწე და ქველმოქმედი საქართველოში უალკოჰოლო სასმელების წარმოების ფუძემდებელია. მან 14 წლის ასაკში დაიწყო მუშაობა ქუთაისში, კოკოჩაშვილისა და ივანოვსკის აფთიაქში. პარალელურად მუშაობდა ივანოვსკის ლიმონადის ქარხანაში, სადაც კარგად დაეუფლა ხილისწვენების დამზადების წესებს და შემდეგ საწარმოს სათავეში ჩაუდგა. 1906 წელს თბილისში რუსთაველის გამზირზე მიტროფანე ლაღიძემ თავისი მაღაზია გახსნა. ზედ ქართულად უზარმაზარი ასოებით წერა სახელწოდება, რუსულად კი პატარა ასოებით. ეს მაშინ დანაშაული იყო და რომ არა ილია ჭავჭავაძეს ციხე არ ასწდებოდა. მიტროფანე ლაღიძე ცნობილი საზოგადო მოღვაწე და ქველმოქმედი, პირველი უალკოჰოლო სასმელების მწარმოებელია საქართველოში. მან 1906 წელს გახსნა თბილისელებისთვის საყვარელი და არამარტო თბილისელებისთვის ლაღიძის წყლები. ლაღიძის წყლების უგემრიელესი სასმელი აქ მზადდება, რომელიც გამოირჩევა არომატით და მნიშვნელოვანია, რომ ის არ შეიცავს დანამატებს და 100%-ით ეკოლოგიურად სუფთაა. როგორც მოგიხსენებათ, რუსთაველზე ეს ისტორიული მაღაზია, რომელიც ისტორიულ ძეგლად ითვლებოდა და ლაღიძეებს ჰქონდა, ლაღიძის მემკვიდრეებს ჰქონდათ, არა, სურვილი ჰქონდათ, რომ შეესყიდათ სახელმწიფოსაგან ეს მაღაზია. განაცხადეს, ეს იყო, კარგად მახსოვს, 2002-2003 წლებში. თქვენს მთავრობამ განუცხადა, რომ ეს არის ისტორიული ძეგლი და მისი გაყიდვა არ შეიძლება. მაგრამ 2007-ში მოხდა, ალბათ დაჭერდა მთავრობას ის ტერიტორია და გაიყიდა ვინმე ხავთაზე, რომელმაც დადო ხელშეკრულება, რომ 20 წლის განმავლობაში მაღაზია შეინარჩუნებდა პროფილს. ეს არის ანტიკვარული ქარხანა, იმიტომ რომ ძველი შენობებია და ის მიტროფანეს სული და ის მიტროფანეს ხელი, რაც მიტროფანემ 1927 წლიდან 1960 წლამდე ამ ქარხანაში ჩადო, ის არის დღეს. ლაღიძემ პირველად გამოიყენა წარმოებაში საქართველოს სხვადასხვა კუთხის ხილი ნატურალური უალკოჰოლო სასმელების დასამზადებლად. მანვე შეიმუშავა ხილის სიროფის დამზადების ორიგინალური მეთოდი. ხაზგასასმელია ისიც, რომ ლაღიძე იყო ქართველთა შორის წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოების, ასევე დრამატული საზოგადოების აქტიური წევრი და დიდი ქველმოქმედი. აი, ხანდახან გვეტყვიან ხო, გვეუბნებიან, რომ თქვენ უპატრონოები ხართ. რო არანაირ ყოფს პატრონი თავრობაში. მაგრამ მე მგონი ჩვენ უნდა გავაკეთოთ ის, რომ აი ეს ქართული სახელი და აი ეს ქართული ნოსტალგია რაც გვაქვს, ჩვენ უნდა მივიტანოთ ეს თავრობამდე ეს ხმა, აი თქვენ ტელევიზიამ, პრესამ, აი მან, რომ როგორმე ხელი შეუწყოს ქართულ სახელს, ბრენდის გამოყენებას. ნოსტალგია მაქვს საშინელი. ისეთივია? ისეთივია ზუსტად. ძალიან კარგი. რა თქმა უნდა, თუ ისეთივია მჯერა. კი, მე თვითონს გავდიოდი კიდევაც. დიახ, კი, მახსოვს. არა, არ ვიცი. ეს თუნები? კი, ალბათ, იმიტომ რომ ძალიან მეყვარდა, ანუ დავდიოდი ხშირად და შოკოლადის წყალი იყო ერთი, ძალიან მომწონდა. კი, როგორ არ მასენადაც მივაკითხეთ ნოსტალგია თქონდა, მაგრამ საუბრობთ. მაგრამ კაცულიულა. რა იყო მიტროფანე ლაღიძის ლიმონათების ამგვარი წარმატების მიზეზი? აი რა წერს იგი თავად. ჩემი მეთოდით დამზადებულ სასმელებში არ იხმარება არანაირი სინთეზური ესენციები და ქიმიკატები. ლაღიძის სასმელები, როგორც იცით, ეს არის ნატურალურ წვენებზე და ნაყენებზე დამზადებული სასმელები, სადაც აი სეზონის მიხედვით ვამზადებთ. ეხლა მაგალითად დავამზადეთ ტარხუნა, ეხლა უნდა დავამზადოთ ვაშლი, შემდეგ ციტრუსები. ძალიან დიდი მოწონება აქვს, რამდენად სავალუცა არ უნდა იყოს საზღვარგარეთ. ხმელთაშუა აღსანიშნავია ის, რომ რუსეთში ერთადერთი პროდუქცია, რაც საქართველოს და რუსეთში შედის, ეს არის ლაღიძის სიროფი. იგი ახალი ხილეულის წვენებით ამზადებდა სასმელებს. შერჩეული ჰქონდა ესა თუ ის რაიონი, სოფელიც კი, ვინაიდან ნიადაგი და ჰავა სხვადასხვაა და ხილსაც სხვადასხვა გემო და სურნელი აქვს.
ჩემი ობიექტი ფუნქციონირებს ერთი წელია ზუსტად ივნისის თვეში დაიწყეთ ფუნქციონირება. ჩვენი მიზანი იყო ამ ობიექტის გახსნის, რომ ტრადიციულად ანდაკარგული იყო ლარიძის წყლების ობიექტი. ეს იყო ჩვენი მიზანი. რაც შეეხება ლარიძის წყლების მოთხოვნილებას, დიდი მოთხოვნილებით სარგებლობს ჩვენთან თბილისში, იმდენადაც რამდენადაც ეს პოპულარული იყო ჩვენი საზოგადოებისთვის, ჩვენი თბილისთვის და არა მარტო თბილისთვის. ცოტა დამეხმარე რა. ცოტა დაგეხმარები, კაი. ორე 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 ორე